ძალიან მაგარი გამხსნელი ტექსტი მაქვს. მოგესალმებით, მოგზაურობის და სამშობლოს მოყვარულებო. ეგეთ კრინჯი წამყვანი რო იყო. ცოტათი ხარ. ცოტათი ვიცი რო ვარ. ასეკთან შესაფერისი კრინჯობები მახასიათებს. გამარჯობა ყველას. ხელმარჯვნივ, ხელმარცხნივ ხიძებ დგავარ არის შაორის ტბა. და თუ იცით სად არის შაორის ტბა? არიცით? ყველა მიცის. აქვე გეტყვით საინტერესო დეტალს, რომ მარიშკას მხრიდან ბევრი დიდი რაჭული დიასპორა არის რა. ხო და იქიდან გვითხრეს, რომ ეგოჯერო რაჭა არ არის. თურმე ქვემო რაჭველებს და ზემო რაჭველებს შორის დიდი დაპირისპირება არის. დიდი. ხო, ჩვენ ვაპირებთ ახლა ეგ ამბავი წავაქეზოთ. გაქვს კომენტარი მარიამ? ანუ ამ ხიც რო ხედავ, იდეაში ხვდები რომ რაჭაში ხარ, მაგრამ ჯერ რაჭა მომდე არ არის. ხო და ვინც ონის მხარეს ცხოვრობს და აუ, ონის მხარეს ისვენებს. ხო. იმათთვის მეორე ხიდიდან და კლდეებიდან იწყება რაჭა. ხო და აბა ვინც რაჭველები ხართ, მოგწერეთ, საიდან იწყება რაჭა? თქვენთვის საიდან იწყება რაჭა? ჩემთვის პირადად მე ვაპატიეთ და აქიდან იწყება რაჭა. ჩვენი ერთ-ერთი გამომწერი ეხლა ხანს გწერდა რომ აუ ნიკა ლებანიძე რა მართლა რაჭველი არისო რა მთელი საქართველოს შემოიარეთ თითქმისო და ვერ მოხვდით ვერანაირად რაჭაშიო იცის ნიკას წარმომავლობის ამბავი მიუტანე მიდი მიადი ახლა გავარკვიოთ და მინდა გითხრათ რომ ნიკა არ არის ესე არ დადის რაჭაში და დიდი წარმოდგენა რაჭის შესახებ არ აქვს ჩვენი აქ გიდი მასპინძელი მარიამ მამაგეიშვილი არის რომელიც ამჟამად კამერის მიღმა და ძალიან საყვარლად გამოიყურება კეტები ანახე გოგო რა გაცვია ვერ მოვასწარი გამოცვლა მე ხო კარგად მოცვე დღეს ძალიან მოვინდო მე კი ძალიან კარგად გამოიყურე ძალიან სასაცილო ვარ ძალიან ბევრი ფიქრი ჩავდე ამ ლუქში შემიქი შვილს ქუდი მოვპარე მეგობარს შარვალი დანჩენ ჩემი იტრი. ნიკა, კაი ხასიათზეა როგორც ყოველთვის. შენ მიწაწყალზე მოვედით. რას გრძნობ აქ? რას გეუბნება რაჭული მიწა? 2 საათი აგვიანებ. ხო, მე სულ აგვიანებ. დაღამდა და გველოდება ის ხალხი, წავიდეთ. კაი, მაგრამ უნდა მითხრა შეგრძნების დონეზე, როდესაც რა შეგრძნების დონე წამორა. მართლა გეუბნები, არ ღვედაო. თქვენ გონიათ გადააობს? არ ხო. გავაგვიანეთ რა. კარგი, მაინც ორი სიტყვით რა მithვი რაჭა. რაჭა არის, კაი, რაჭა რაჭველებს. რაჭა რაჭველებს. და ხედი გავშალოთ და ვანახოთ რა ლამაზი აქაურობა. გიждდებით ხოლმე. ესეც კი არ მიფუჭებს ხასიათს. მეგობრო, პარალელურად შეგიძლიათ ისწავლოთ როგორ უნდა აისხლიტოთ ნეგატიური ენერგია, რასაც ვაკეთებ მე. რომელ სოფელში ვიდივართ? სცენარი ესე ზუსტად არ ვიცი. უგეული. განსაკუთრებული მოკითხვები ბატონ ვალერს აუ ხო ბუგეულში მივიდივართ ეხა გამახსენდა. მოგრეთ ჩვენი გამონდა. შეპირებული ვიყავი რა. ჩვენი თანამშრომელი, ჩვენი მეგობარი, ოქროს ადამიანი, ბუგეულში ამოვალ მეთქი რაჭაში რო წამოვალთ ხო და შევპირდი ეხა კაც და რო არავიდო ბუგეულში არ გამოვა. სხვანაირად. კიდევ რა ვთქვი? და მაგიტო ჩქარობ რეალურად. ვალერ მივდივართ ბუგეულში. კაი წავედით, კაი ხასიათზე ვარ. და ძალიან ლამაზი ამ ძაღლთან გადამიღებ ფოტო, რამეს მაინც გამომანდექი ამ ცხოვრებაში. გიღებ. კაი, შავ-თეთრს გიღებ. ყველა ჩავიცი ფერადი? ნიკო წმინდა არის, ჩემს უკან და წმინდა ნიკოლოზის ტაძარი არის. ნუ პირველ რიგში წმინდა ნიკოლოზი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ისე მაგ დაცთილი, რომ რაც კი მithოვია, ყოველთვის ყველაფერი ამსრულებია. ამიტომ ეხაც ერთი კაი სურვილი მაქვს სათხოვნელი და ეგება დამეხმაროს. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ ტაძარს. პირველი გაჩერება შემთხვევით ჩვენთვის ეს ადგილი არ არის. იქიდან გამომდინარე, რომ ბაგრატ მესამე როგორც პირველი გაერთიანებული საქართველოს მეფე სწორედ ამ ტაძრის დაფუძნება მოითხოვა და 1010 და 1014 წლებში აშენდა ეს ტაძარი. მთელი ამბავი ჩემთვის და სიმბოლურობა არის ის, რომ ერთიანი საქართველოს სიმბოლოა.
რაც ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აი, ესეთ თემებზე ლაპარაკს რო ვიწყობ, რაღაცა მემართება. სადღაც გეტირება? ხო, აი რაღაცნაირად ის ამაღლებულად მინდა საუბარი და მგონია ძალიან სასაცილოდ გამომდის. თომა ჩაგელიშვილს გზნობში იქნი. აი აქ არის ჩემში მონდომებული ყვება ამ ამბების შესახებ, მაგრამ ნუ აი საამაყო ისტორია გვაქვს, არ გვაქვს საამაყო ისტორია. აბა ვის შეუძლია დაიკვეხნოს? ვიღაცები კი ამბობენ, სხვებს უკეთესი ისტორია აქვთ. არა. არ აქვთ. წამოდით, ახლა ახლოდან დავათვალიეროთ, თქვენც თუ მარიშკასავით ნაყოფები არ ხართ. წადი. ხო, წავიდე კაცო. აი რო დამცინი ტაძრის ეზოში. აქ კარმა გაცილებით უფრო სწრაფად მუშაობს. მოდი მოვხდე. მარიშკა დანა გააკ. აია. დანა გააკ. არა. ისე თლიანს კი შეჭამდა კაცი. მიყურეთ ახლა და მიღეთ. სტუმარმა სპინძლობა რაჭაში ცნობილია რომ არის ფანტასტიკური და აგერა მოწმეები ვართ ფეხი არ შემოგვიდგია რაჭაში უკვე ჩაგვახუტეს ლობიანები. ეს ყველაფერი არ არის წინ გველოდება მოხარშული ლორი რომელიც ასევე უნდა ავიღოთ. ეხლა დავა სტოპებთ ამბროლაურის ცენტრში, სადაც უმაგრესი ლობიანი არის ხოლმე და სულყიდულობთ აქეთ როცა ვართ. და მე გავგზავნეთ გზას. დაღამებამდე უნდა ავიდეთ სოფელში რა. მარიშკა, რატო გიყვარს ყველაზე მეტად რაჭა? რავი, ბავშვობიდან აქ ვისვენებ ყოველ ზაფხულს. ჯერ ჯვარისაში, აქ ამბროლაურში და მერე უწერაში. ვინმე რაჭოლი არ ყავს გვარში? რას ლაპარაკობ? ყველაზე ჩემი საყვარელი ნათესავი და ოჯახის წევრი რაჭველია. ჩემი რძალი თეკლა არის რაჭველი. მაგან შემაყვარა რაჭველი. სისხლში არა, კიდე კაი. სამი ძმისშვილი მყავს რაჭველი, სამი. მეყვარება რაჭველები აბარა. ო მეც მინდა ლობიანი. ხო და გადმოვიდე. მე რამდენი გაქვს? სალამი. შეიძლება გადაგიღოთ? იუთუბერები ვართ. თქვენზე დადის ჭორები. რო ყველაზე გემრიელი ლობიანი აქვთო. აი ჭორია. აი ჭორია. ახლა ჩვენ ინტრიგნები არ ვართ. ჩვენ გვინდა და 4 ლობიანი. 4 არ გინდა. რატო? გეტყვი, ლობიანი ლორით გვინდა დიდი. 8 ნაჭრიანია და ორ-ორს შევჭამთ. და მეც როგორი მინდა პატარა რო იყოს და ერთი სამი ფრენად წამო. რა ვუიანოთ რა. აუნი კაი წამო. აი ერთი დიდი. კაი ერთი დიდი მაშინ. ასეთ გამოაწერეთ. უი, გამოიწერეთ არხი. ჩვენ 1-5 წუთი გვჭირდება რომ ჩვენი ლობიანი ლორით დამზადდეს და დეგუსტაციას გავუწევთ, როგორი ლობიანი იქნება პირდაპირ. და ეს რომელ ლობიანს ჭამს? მე მგონი არ უნდა გეჭამა ეგ. ხო არის სასწაული. ჰა? თქვი? საქართველო არის ყველაზე გემრიელი ქვეყანა. ეს რანაირი ხალხი, ძალიან თბილი ხალხია, ხო? ძალიან. აი, ჩამოვედით თუ არა 1 2 3 უკვე როგორი სიტყვა იუმორი. მოდი მასპინძელი ყავს უკვე. მოდი მასპინძელი ყავს, პატიჟებენ, გვეფერებიან, კაი ხალხი არის რაჭველები.
ბატონ თემურთან მივიდივართ აი ბოლოს აფსწორებს ეთქობა. ეს ვარნა თავს? ხო. კაი. ნიკა. სასიამოვნო კეთილი იყო ჩვენი ფეხი ამ ოჯახში. რა ფანჯარო ვინო აქ დათვი თუ შევა მაგანაში თო. გაიგება. დაკეთე, დათვი არის, შეიძლება დაიწყო. დათვი არის, რაჭაში ხარ დათვი. როგორ რაჭაში ხარ? თას შეხედე. ესა ქართული მთები. აქ არიან ქართველი დათვები. სხვათა შორის პოლარულ დათვებზე უფრო ნაკლებად საშიშები არა. ამ ბიჭს რა ქვია? ძაღლს. სუგა? კაი სახელი. მე ქუთაისში კატალყოს იმასაც სუგას ვეძრა. დაჩიგები ვარ. ხო, ანუ ზაფხულობით ჩამოდიხარ. აუ, ნახე მარიშკა, რა ნახე. აიმე. საღამოა. მერტორალა. რა საღამო ცუდია, ზღაპარია. თქვენ აქედან ხართ. თუ სწორად დავასკვენი, თუ ჩემი ლოგიკური ჯაჭვის სწორია. მე ვარ ლომაძე, დედულეთია მიქიაშვილი. წარმოშობით ლანჩხუთელი მამათელი. თბილისში დაბადებული გაზრდილი დოლიძელი. მაგრამ გიყვართ? მაგრამ მიყვარს დედულეთი რაჭა რა კაია. ჩემ დედულეთი გურია. მე მამა ჩემის არის მამათი. ველოდებით ახლა? მურმანი არის სოფლის უხუცესი. აი შემოდის მისტიკური მურმანი. აი მურმანიც მოვიდა. გამარჯობა. არ დაიბნეთ. აცი შემოშინია გაჩა, ფეჯებიჩინო. როგორ წადებით? კარგაში. გამარჯობა. ჩვენ ეს არის გიო, მარიშკა, ნიკა, ნინუცა. ასაგებია სასწაულო. ჩამოვედით გადასაღებად. გამშვიდობა. ძალიან ლამაზი სოფელი გაქვთ. რაჭა ისე ლამაზია, მაგრამ აქაურობა განსაკუთრებით. როგორ არავის არ უნდა, ჩვენ გვინდა ხო ჩამოვედით. თქვენ კი იმას გასო, მაგრამ მე აი ხო, აი ზუსტად ამაზე ლაპარაკობდით, რომ და 1-3 ოჯახია დარჩენილიო, ზამთარშიო. აქავარ მე, არა მოწყო ოჯახი. რამდენი კაცი ცხოვრობს აი ზამთარში სტაბილურად, რამდენი ხართ? 4. 4. 4 ადამიანი? არა, 4, 1, 2, 3, 4, 5, 6 ადამიანია. 6 ადამიანია მთელ სოფელში. 6 ბევრი არა. ახალგაზრდები? ახალგაზრდები რა უნდა საქართველოს ჯერ არიან და აკადემიები ეგაც. ოკეი, რაჭული იუმორი მიღებული არის. საქართველოში არ ჩერდებიან, მართალია. მონადირეები ყავთ აქეთ? თვითონ მურმანი არის ცნობილი მონადირე. ცნობილი მონადირე ხარ? არა, როშენი ზონა შეგვია. ეს საქართველოს მურმანი, კლიჩკა რიჟა. რიჟა. მოიცადე მარიშკა, მთელი საქართველო მიცნობს, იმიტომ რომ ცნობილი მონადირე ვარ. ოკეი, დაბძანთ. კი არა, ჩემი სახე, მაგრამ დაბძანთით ეს ორ კითხვა. აკაი, მოდი, როგორც მონადირე. მეც მიყვარს ნადირობა, მე ძირითადად ადამიანებს ვშვები მაგას. მაინტერესებს თქვენი ტაქტიკა რა არის? მართლა ეგრე არის? აუ. შენ დადუნდი ბუხართან. მეც მიყვარს ნადირი მეთქი. ოღონდ ადამიანებზე. ყველაზე ძვირფასი ნანადირები თქვენი რა არის? მე როსტების მომიგლავს, ირემის მომიგლავს. აი, ირემი რატო? რქებია გუშინავთ. არა, ძალიან ლამაზ. აი, ყველაფერი შეიძლება ირმის გარდა. დათვთან მოქცევის, აი თუ ვიღაცა ბუნაში, ნუ ბრაზდები, მე ჩაერთო, მართლა მაინტერესებს. პირობით მე მაგ ჯიხვი დაჭერილი ხელით. ამან თავის უნდა დაიყვანოს. მართლა? ყაზბეგში დაიჭერა ჯიხვი ქორწილის. გამაგებულიო. მითები რო არის მე უნდა დაწვე და გაშეშდე. ხო. შეიძლება მევიდე გულისთან მაგაგი ჯომოს წყალბება გაიწაკო.
რო გაიქცე არცე გააჭკვიანო. ანუ ნადირს ეხა შეგეთ კიდე რა ვისმენია, რომ აი ნადირობის სერიიდან რა შიში არ უნდა აჩვენო ცხოველს. არ უნდა აჩვენო. გძნობენ მაგას მართლა. ძაღლს კი გძნობს, რომ გეჩინია. ხო, ნიკა. всё, დავამტკიცე. რა? ჯიხვი რო ყავს ხელით დაჭერილი. ხო, კარგი. აი მაჩვენა ახლა. შოუბარში მესიგმას ვეფხვებია გადასწრებული ვარ. აი მეტი. აი მატრაბაზობისთვის ძალიან ცნობილი მონადირეა და რომელიც დაჭერილი მყავს. მე რა ვქნა? მარც აგერ რა ქვია, ლომი ყავს დაჭერილი ზოოპარკში ხელგადახვეული. ჰა. ერმეტრაჩი ვარ მისვლია რა მოგონი. სტაშენი მოგონება მაგარაცალა. გასართობად არც მეტი არც ნაკლები ჯიხვი. ძველი არის რა, ერთი 20 წლის წინადელია, მაგრამ დავიჭირეთ რა. სხვა არაფერი არ აქვს საჩვენებლად. მოშინაურებული ხარია. ა? მოშინაურებული ხარ? არა. აბა უნდა 4000 ბენზე დავიჭირეთ. სადა? მყინვარწვერზე, ყაზბეგში. ამა შეშირო გამიგება. მო, აი. და გაუშვით მე. ეს არის. ეს ამ მიკროფონი. არაფერი აბსკედა. არც არ გიზავთ მიკროფონი არის? აჭრო მორდა. იცი რა მაინტერესებს? თქვენს ახალგაზრდობაში აქაურობა როგორი იყო? კარგი იყო, ხალხი იყო. სკოლა იყო აქვე? აქ იყო 20 წელი იყო. მე დავიდი 3 კილომეტრზე დავიდი სკოლაში აქედან. სამჯერზე გაგვეძლო მოვიწყებოდა. მე ახლა პროდიუსერი ვარ, მაგრამ ლექსი მაგ დაწერილი გამიგე? რადგან გაწევეს სახლებო რა დაიკეთეს კარები. აღარ ჭირიალეს ორმები აღარ ბღავიან ხარები. მე საერთოდ სოფლის ლამაზი ქალები გავჩერები ვარ წყაროებს ცხელნესება თვალები. სოფელსაკონა დღეობა იკრიბებოდა გვარია, იხარშებოდა ხაშნამა იბრაზებოდა ვარია. და ცარიელი და სოფელი არის მის მამრის ტკივილი, მე დავისუსხა საბრალო მე ჩემი გულის ტკივილი. აღარ არიან ცოცხლები გარუშა გრიშა კაპიტა, მოგლია სოფელი ჩიძილიშებ გაფრინდა მე. აღარავინ აღარა. რამდენი წლის ხართ? 67. 67. ესკედია. ესენი რაღაცნაირი ღლიცინა ხალხია, მაგრამ პირველ რიგში მართლა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ დარჩით ჩვენთვის სახლში შემოგვიშვით, გაგვიმასპინძლდით, ასე გულღიად მიგვიღეთ და მართლა ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ვერაფერს ვერ გავხვდებით თქვენაირი ადამიანების დახმარების გარეშე და ყველა ის კაცი, რომელიც სახლს ინარჩუნებს, პატრონობს და აძლიერებს და სოფელს ინარჩუნებს, არის, რა ვიცი, ეგეთ ადამიანებზე დგას მგონია დღეს საქართველო, იმიტომ რომ თუ დავკარგეთ სოფელი, დაიკარგება ყველაფერი, რაც გვიყვარს. სანამ გონს მოვეგებით და მივხვდებით, რომ ეს რამდენად ძვირფასია ეს ყველაფერი, შეიძლება ამ ყველაფრისგან საერთოდ არაფერი აღარც დარჩეს. ამიტომ თითოეული ადამიანი, რომელიც სახლკარს ინარჩუნებს, უვლის და მასპინძლობს და ავრცობს ამ სიყვარულს ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენაერი კაცის თამადობით ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც ამ საქმეს აკეთებს საქართველოში. გაგიმარჯვეთ. გაგიმარჯვეთ. შეგადაგონი ჯანმრთელობა დიდი. ესეთი სიმარი არ გამოგეჯიოს, ღმერთთან? კარგად გამოგდეს. წავალთ ახლა ჩვენ დავიძინებთ და ხვალ დილიდან უკვე შევუდგებით. ძალიან დიდი მადლობა. სერიოზულ საქმიანობას 11 საათზე უკვე დავიწყებთ რაჭული ლობიანის ჩვენ გამოცემა. მიქიაშვილებთან ამბროლაურიდან ვაგრძელებთ. თუ არა. რა გვარებში ვართ? თქვენი გვარი არ მეკითხია. მოტყეაში მიქიაშვილი ერე. მიქიაშვილი. ხო, მიქიაშვილი. ჩვენც მიქიაშვილი. დედულეთია ჩემი მიქიაშვილი, ისე ლომაძეა. მიქიაშვილები. ой, ლომაძები, გურულები არ არიან? მიქიაშვილებში ვართ. მიქიაშვილების სოფელში. რომ ხელახმაზე ლაპარაკობ. ისე სხვათა შორის, აი, სულ მაქვს მაგისი პრობლემა, რა სხვებთან ერთად რომ მუშაობ, რომ მე მაქვს დაყენებული დაბალი დაბალი რეგისტრი მაქვს. ანუ მე მომწონს ადამიანები ხმადაბლა რო ლაპარაკობენ. არ მესმის აი ხმა შერო ლაპარაკობ ხმადაბლა და სპეციალურად ლაპარაკობ, რომ ყველამ გისმინოს, რომ თან რო არ ისმის ჩუმდები, რომ გაიგო რას ბაზრობ. არა, ის ჯობია შენ რო ყვერი ხარ და ყველა
ყველა რო დაყრუებულია და აპარატი ჭირდება შენს მე ვიძახის დასრულება არ იციან თქო და იგივე ხდება ხვალ 11-ზე შევხვდებით დავიწყებთ ლობიანი ამბროლაურიდან ვიწყებთ ხვალ ჩემი ამბროლაურის ფანი დედა რა ბედნიერი ეს ბავშვი ამბროლაურის ფანი მე ონი მიყვარს და ზემოთ უწერა შოვი რა ვქნა არ მიწყინოთ არ უწერაში მე რა გავაკეთო ხო უნდა გვინდა რომ ავიდე მიყვარს იქაურობა და მე იქეთ უფრო მიმიწევს გული ხვალ ავიწევთ ზევით დღეს ვარ თქვევით ამაზე დასრულდა დაღამდა გათენდა დილა მშვიდობისა სოფელ სადმელში გათენდა ჩვენი დილა როგორი ამინდია იცი სოლითოვლი არის ეს რა кай ხალხი ყოფილიყარ ხალხო რა იუმორი ქონია ცა ვიყავი აქამდე ამ ჩემ რძალს კი ვატყობდი რომ ძალიან кай ადამიანია მაგრამ თუ ყველა რაჭველი ესეთი კარგი იქნებოდა მაგას რას ვიფიქრობდი აწივეძებ უფრო მეტ რაჭველ მეგობრებს ჩათვლით რომ განცხადება. ეხლა მივდივარ სერიოზულ საქმეზე. გიოს, ნიკას, მარჩკას ყველას ვალოდინე. როგორც მჩვევია ცუდად. ცუდით ვისება ძალიან და რაღაცნაირად მოვიშორო და მიბარეს მაგარ საქმეზე. არ მეშვებიან. თქვენ კი იცით ღმერთმა კულინარიის ნიჭი არ და მზარეულის ნიჭი არ მომცა, მაგრამ ავათმა დაიჩემეს კარგი ლობიანი უნდა გამოგაცხობინოთო. ხო და ეხლა შევეცდები ლობიანის გაკეთებას. და პარალელურად ელაპარაკებით ლობიანის ძალიან სერიოზულ ფანს. შესაბამისად მაქსიმალურად შევითვისებ ყველაფერს. რა გაიხეთე. სალამი. ოპა. ოპა, გადაგხდა. სად არიან ის კაცები? იედენიკა სად არიან? აგერ გამოიყურე. კაია? ბევრჯერ გამოვიცვალე. თქვენი სახელი? თამარი. ნინო. სასიამოვნოა. ნინოცა უფრო მიყვარს, მაგრამ ნინოცა სასიამოვნოა. შენი სტუმრობა გარემოში. ვაუ. ყველა მიცის რომ ღმერთმა არ მომცა ეს ნიჭი. ნუ, საჭმის კეთების. ხო. მართალი გითხრათ დიდი ცუდი ხდება. ნიჭით არც მე ვარ გამორჩეული, მაგრამ თქვენი ხათრით რაღაცას გამოვავლენ. კაი, რაღაცას გამოვავლენ. კაი. მოდი დავიწყოთ ლაპარაკი ლობიანზე. ხო, მნიშვნელოვანი რა არის? რეალურად რაჭული ლობიანი არის ქონით გაკეთებული. თუმცა ეხლა უკვე ადამიანები როცა რაჭულ ლობიანს და ლორით ესე იციან უნდა იყოს, ეძებენ სად არის ლორი და ამის გემოს ეძებენ. ამიტომ ჩვენ საბამისად ვაზავებთ და ვურევთ შიგთავსში ლორს. თუმცა ეს მომზადებულია უშუალოდ ქონით და ეს არის ჩვენთვის დამახასიათებელი ქონი აქვს შერეული, მაგრამ იმისთვის რომ ჩვენ ხალხს მე გაუცებული სახით გავარ მარიშკა ყბადაღებული რა ხდება? ჩვენ ხალხს ისიც მოლოდინი არ დავუკარგოთ, რომ ლორით შეგვიძლია ჩავურთოთ შიგნით, ამიტომ ვუმატებთ. რეალურად არის მხოლოდ ქონში მომზადებული ლობიო, რაჭული, ტრადიციული რაც არის. მეც არ ვიცოდი. ის კაცები სად არიან ახლა? მოდიან, დავინახე. მოდიან, ვაიმე, მოჩიკჩიკებენ. და მე დავიწყოთ ნიჭის გამოვლენაც ხო ნელ-ნელა. არა. ორივე უნდა გამოვლენ. ეს უნიჭი ყოფილა, კი. ნინო, როგორ ახლა? კარგად, გამოვიძინე. თქვენ როგორ ახლა? გელოდებით 1-2 საათია სანამ შენ გძინავს. ყავა დავდოს. ყავა, კი. თან ესე დაწყობ. პრინციპი ვიცი როგორც ხდება და მართლა ყველაფერს ვიზამრო. იცი რა, ჩემ წარმოსახვაში ძალიან მაგრამ მღერი და ძალიან მაგარ კერძებს ვაკეთებ, მაგრამ სამწუხაროდ ჩემი წარმოსახვა ხშირად არ მართლდება. მარიშკა, მოდი. მოდი, შენც მოდი ხარ. მე ვცდილობ რომ რაცა წარმოვისახავ ის რაღაცნაირად რეალობაში ეხლა. მე და მარიშკა ზურგს გაგიმაგრებთ. კი და მე შემიძლია რომ თქვენს დაგითმოთ პოზიცია და გამოგაცხობინოთ. მოდი მაშინ უფრო საინტერესო იქნება
ჩემს გარეშე როგორ შეიძლება აღიქვათ, როგორ მზადდება ლობიანი და ჩელენჯია. მარიშკა მაგისთვისაც საჭირო ხარ. მარიშკა შენ მოდი და ერთად ვიწყებთ. არა, სონი. დადი როგორ არის, იცი ხა, ამას როგორ შეეშალოს მარიშკას ტენის თემაში რა. ბავს რა თქოსული. მოდი. ეხლა მე გეტყვით სიმართლეს რა. მოგე რა, ლობიანს გაგემართ ერთო არ იცის მე. ტენიან ერთმანეს და ეხლა YouTube-ზე გასწავლით როგორ გამოვაცხოთ ლობიანი, ნამდვილი რაჭული ლობიანი, სად ვარ? გარემოში. მარიშკა დგას კამერით. დილით ადრე გაიღვიძა, აქ გადავიღეთ რაღაცები, სანამ შენ ემზადებოდი და ეხა უნდა რომ მარიშკაც გასვაროს ამ უდიდეს გაუგებრობაში. გაუგებრობაში. აი რა ქეჩეს, მოდი ერთად სადოთ ლობიანს. აი ეს არის სიმართლე. მოდი, ძადე კამერა, მიეც. არა, მარიშკა არ მიყვიდე. მორჩი. არა, არ გიშვებ. მე შემიწია მინუცა. რა გასაწესი მშვენიერი. ხო, მოდი შენ აქეთ იყავი. ხო შენ ობიოს გამოცხო. აბა შემდეგი რა არის? შემდეგი ცომი. კი. ვითომ ისე კითხა და იმანაც არის. კაი, არა, ეხ სერიოზულად რა. სერიოზულად არიციან მარიშკა. სერიოზულად არ ვიცი. კი, შუიდან დაიწყე, კარგია, სწორად მივიხარ. აჰა. ხოჭო. ეხლა? ნინო ცოდნია რაღაცები, ნახე. ხოჭო. ცოტა ცივია ცომი. ხო, რამდენი? გაცივდა რა სანამ მომზადების პროცესი. და აქ სიმართლე კიდე მეორე. ლობიანი, კაროჩე, ნაყიდი გვაქვს რა. გამოვიტან. ვითომ გამოაცხოს, ხო? არ არის ეგრე მანანა გაზი ჩართე რო არ ეგონოთ რომ მართლა ნაყიდია. კაი ცომი, კაი. მდეფერები ამ მომისმენია რომ უხდება. ხო, ფერება რაჭაში ზოგადად ყველაფერზე ვიცი. კი, ერთი ბურთულა აიღე. არა, ჯერ ეგრე არ უნდა. კაი, ცოტა დააბწყალი თუ მინდა, მაინც მაღალი და ეხლა შეკარი, ჯერ არ გააბწყო, ეხლა შეკარი ნელა. როგორც ალბათ ხინკალი გამოგიცხვია. კარგად შევკარი თავი, კარგად შევკარი თავი, კარგად. ხოჭო, ნინო, შეკარი. ექსტრემალური სპორტის ნაირსახეობაა კულინარია ჩემთვის. აუ, ისიც რა გადაგავიწყდათ? ლორის არა, ეს არის. არა, მეგობრებო, ჯერ ჩვენ ვაკეთებთ ნამდვილ რაჭულ ლობიანს, ანუ რაც არის უშუალოდ ქონით, ხოლ და შემდეგ ვამატებთ მეორეში. ჩვენ ხო ეხა ერთით არ შემოვიფერგებით. მეორეს მარიშკა რო გააკეთებს უკვე, მეორეში ჩავამატებ მეორე. ეს ჩემია. მე საერთოდ ჩემი და გიოსია, ხო? რამდენი წუთი უნდა გამოცხობას? როგორც შეგვიწყობს ღუმელი ხელს, იმის ვიღე ზოგადად ხო. აჰა. ეხა შევდოთ. იყოს, უბრალოდ არ გამოვა მაინც და მაინც. კარგი ისედაც. მაინც და მაინც თხელი. მე სქელი ლობიანი. ხო, ზოგს სქელი ლობიანი უყვარს. მიყვარს. მარიშკა წამოდი, ხო შენ და ლორიანი გასაკეთებელი. მოიცა, მასე არა. დაიჭირე ხმა დაიჭირე. კარგით რა. ხელები დამაბანინეთ. ხა მოდი ჩვენთან ვასწავლოთ. ხო. რა რიცი კეთდება? აბა, ცომი როგორ გააკეთე? ცომი, ფქვილი, წყალი, მარილი და საფუარი. აჰა. ხო, ესე კეთდება ზოგადად ტრადიციულად. კი, ლორი აუცილებლად. აი, შიგთავსი. ლობიანი არის რაჭული და ყველგან აკეთებს ლობიანს, მაგრამ ის ლობიანი არ არის ლობიანი, რაც რაჭუელებს გვახასიათებს და არაფრით არ ზავდება გარდა ლობიო, ცოტა მქონი. როგორც ხინკალს ალბათ შენს გექნება. აი ესე. სად უნდა მქონდეს? რა თქვენ დადიხართ? სახში დილაობით ტრადიციების გადასაღებად. აი, შუაში მოაყარე. კიდე დაგვავიწყდა ლორის ჩადება. ლორის ჩადება დაგვავიწყდა. ამჯერად მართლა დაგვავიწყდა. გავხსნა? გახსენ. მოდი შევთანხმდეთ, რომ შემდეგ ლობიანს არც ერთი აღარ ვაკეთებთ. მარინასთან ერთად ხო? ხალხო ლობიანს.
თქვენ ამას შეჭამთ ჩვენ? არა, ამას რა აქვს ტყუილის გამაგებული. რაჭველები მაგარი ჯიუტი ხალხია. რაჭველების ეს წამყვანი თვისება არის ჰუმორი. რა თქმა უნდა. თვალები, რომელიც ყველას მე და აი როგორც ის მერტყოლები რო შეხე. შეხო მწვანე გაქვს. ჰა? ეს ბავშვი დალტონი კითხვა. ამ ეტაპზე შეგვიძლია ესეც გადავიტანოთ ღუმელში და ის თუ არის მზად, გამოვიტანოთ. რატო უყურს ამ ხალხს ეხა მე თვითონ ხო რაჭველი ვარ და სულ აი რა ვიცი დიდად რო არ მოგატყუოთ, კაი აი თებიც რაღაცები თქო, იმდენი არა, რამდენი სხვაგან და რა სუბიექტური შემოხვიდა, იმიტომ რომ ვერ მაგრამ მთელი მუღამი რა ყოფნა რაჭის. რაჭველები. მაგას ვამბობ, მაგარი ტიპები არიან. აი ყველა ვართ. ხო, შენ ხარ, შენ რანაირი რაჭველი ხარ, ჩამოყალიბდი, გურული ხარ თუ რაჭველი? აუ შენ ჩამოყალიბდი აქვს. აი მე მგონია რომ რაჭველებს მართლა სხვანაირად უყვართ რაჭველი. აი ის აქვს რა, აი სადაც წავედით გუში მაგას არ ვამბობ, რომ ყველაზე მეტი ხალხი ბრუნდება რაჭაში. ანუ ახალგაზრდები ყველაზე ხშირად ბრუნდებიან რაჭაში, ანუ უკან დასახლება ის პროცესი რაც არის, სოფელს უბრუნდები, ყველაზე ხშირად სიუჟეტებს რო უყურებ, ეს არის რაჭაში. ხო და რაჭა არის რაჭველების. ვაიმე, ვინ დაბრუნდა მარტო ზაფხულობით რო ჩამოდიან და მე რომ მიდიან ზამთარში, დაბრუნება ნიშნავს მთელი წლის განმავლობაში რო აქ ხარ. აუ შენ როდის დაბრუნდი? საერთოდ მე როცა დავასრულე სწავლა უნივერსიტეტში, იმის შემდეგ აქ ვარ, ანუ სადღაც 8 წლის წინ და მე არსად არ წავსულ არ, იმიტომ რომ მაშინ დავიწყე საქმე და იმ დროიდან დღემდე განვითარებაზე ვარ ორიენტირებული. თუ კი ძალიან ბევრი შრომა არ გინდა, მაშინ აქ ვერ იქნები. თუ კი არ ხარ მზად იმისთვის, რომ ყინვაც შენთვის მისაღები იყოს, უწყლობაც, უშუქობაც, თოვლი, თოვლყაპი და ასე შემდეგ. კი, გაზი გვაქვს, მაგრამ წყალს მიაქვს რაჭა. კი, წყალს მიაქვს რაჭა, მაგრამ პრობლემები მიუხედავად ისა, რომ ყველაფერი შეიძლება გქონდეს რესურსულად, არ არის ხელმისაწვდომი. ნუ მაინც ბევრი ყოველთვის, რა თქმა უნდა, ყოველთვის არის რაღაცა პრობლემები და ამ პრობლემებთან გამკლავება, კი, ამ პრობლემებთან გამკლავება შენ თვითონ თუ არ შეგიძლია და შენს თავზე არ ხარ პასუხისმგებელი, რომ ეს ყველაფერი გააკეთო, მაშინ ძალიან რთულია აქ იყო და ამიტომაც მე არ მიკვირს იმ ხალხის, რომლებიც ირჩევენ, რა თქმა უნდა, ქალაქს. უბრალოდ საქმე ის არის, რომ ჩვენთან ფაქტობრივად ახალგაზრდა აღარ არის და არ ცოცხლდება რაჭა. რაჭა პირიქით, ანუ ძალიან ცუდი სიტყვაა და არც მინდა გამოვიყენო, მაგრამ უკვე აღარავინ აღარ ცხოვრობს და თქვენ ნახეთ სოფელი. არ ახალგაზრდავდება პირიქით. არა, ხო, ბერდება ძალიან და რაჭაზე რა არის, საური ახლოსაა თბილისთან. თან ახლა ეს გზა რო არის. ქუთაისთანაც ახლოსაა. გადამწყვეტი მომენტი, როდესაც გაიგებს ჩვენი მაყურებელი, ვისი ლობიანის ჯობს, მარიშკასი თუ ნინუცასი. რამოდენიმე წამში თქვენ შეიტყობთ, ვინ იქნება არა რეკლამა არ აკეთებ მან. სადღაც გაქვს 50 წამი რომ გაახურო ყველა და მაქსიმალურ ინტერესს და მე აცხადებ და მე მიდის რეკლამა. მეგობრებო და გამარჯვებული მე აქვს შეჯიბრში აი ეს ეკეთდება. უნდა პაუზები თუნდაც ის შტერი სიტყვები ვარეხინო. კი ბატონო. დაძაბულ შეჯიბრში რაჭის ცენტრში გამოვლინდება 2 უნიჭო მზარეულის მიერ დამზადებული ლობიანების მოწონების ხარისხი. რა ჩავხართ? მე მინდა ვთქვა, რომ ყველაფერი რაც თქვენ გააკეთეთ, ჩემი მომზადებული იყო. არა, ჩემი მომზადებული იყო. შესაბამისად, უბრალოდ მარიშკასის რაც ქონდა დამატებული არის ლორი. ვიღაცას მოსწონს ლორით, ვიღაცას მოსწონს ლორის გარეშე. და ვიღაცას ლორი მოსწონს საერთოდ ცალკე. ვიღაცას ლობია. დააკოტრა ბიზნესი შეჭამა მთელი ლორი. უბრალოდ მე იმას ვამბობ, რომ ძალიან კარგია ტრადიციული დამზადებული ქონით ლობიანი და შეგვიძლია საერთოდ არ გავუკეთოთ ლორი, ისე მივირთვათ ჩვენი ნამდვილი და გამოვლინდა გამარჯვებული. ამიტომ გამარჯვებული არის ნინუცა იმის ხარჯზე, რომ ნამდვილი რაჭული ლობიანი არის ქონით. ნამდვილად ეს და იმ სხვა თუ ჩემ გურულების ხმაც მოდის ნინუცასგან მოკლედ თქვენ არ ინერვიულოთ ერთი კაი ამბავი გაიგეთ რაჭაში კარგი იუმორია და რაც თავარია რა ისა მეც არ ვიცოდი ეგ ამბავი რომ ქონი იყო საჭე შეხედე ის ზურგს როგორ უმაგრებს თავისიად რაო
მე და ვარიშკა ვაკეთებთ ახალ არხს. ამ არხზე ხული დრონი და ეს კამერები ჩვენ მივიღებთ. ლობიანს დავუმეგობრდით და ეხლა ჩვენ ვაპირებთ ლორის შესწავლას. ლორის ამბავი არის ალბათ აქაურობის ცენტრალური მაგისტრალური ხაზი არის რა. ნამდვილად. ლორის დაბოლოა. თუ შეიძლება დაბოლოა არის? შებოლოა. შებოლოა. ეს რაჭაში უნდა ნახო ნამდვილად თუ გინდა მიხვდე რა მოგოქვს უფრასთან და რა არის ის ნამდვილი ლორი, რასაც ეს გემრიელი გემო აქვს. როგორ უყვარს ხალხს? როგორიც უყვარს ნამდვილად ხალხს და ეს აქაური თუ არ გასინჯე, სხვაგან გასინჯა, მაგრამ ისეც ვერა, როგორც აქ შენ თვალით რომ ნახავ. წავედით ახლა ჩვენ ლორს მივაკითხოთ. გამარჯობა ბატონო დევი. გამარჯობა. ახლა კაი ადგილი გაქვთ. ოი, მარიშკა იღებ? ბატონო დევი. ბატონებს გარეშე ალბათ. კაი, დევი. იმიტომ რომ ბერდები რა. ხო, მეც არ მიყვარს ისე რომ მელაპარაკები. ბატონებს რომ გადაპარაკები. ჩვენ კაი საქმეზე ვართ ჩამოსული. ვერცაც კაი საქმეზე გადა. ეგეც მნიშვნელოვანია. ძალიან გვაინტერესებს ლორი როგორ მზადდება. იმიტომ რომ ჩვენ საიდანაც მოვდივართ, ყველა გიждდება ლორზე. მაგრამ აი კაი ლორი როგორ უნდა დამზადდეს, ეგ არავინ არ იცის. აი ეხლა კარგ დროს მოხდით და კარგად კიდას მოხდით. სახლში დაემთხვა. სახლის პირობებში ვერ გაიმეორებენ ჩვენი მაყურებლები, მაგრამ შეხედავთ მაინც რა. წავიდეთ? არა მგონია ძალიან ძნელო იყოს. ნუ თავარია კარგი ღორი. აუცილებელი პირობა არის კარგი ღორი. ხო, აგერ დაგიმაგრებთ. ხმარო კარგად ჩავიწროთ. მეორე რიგში კარგი შეშა. ხო და შეშას აქვს მნიშვნელობა, რა ხისგან აკეთებო? აი კენკროვანი რა, კურკოვანი უფრო სწორად როგორ არის, კენკროვანი, ხო? კენკროვანი უნდა იყოს, ხო. უკეთესია ბევრად. მანახებთ? აუცილებლად. წავით. მომზადეთ. ლორის ექსპერტი. იცი როგორ ვიგებ ჩებოლილი არის? აი ეს რა დაუკაკუნებთ, მოკლედ თვითონ კანი ახლა უნდა იცოდე რა, ის არის შრალი ხმაზე ხვდები, ოღონდ მართლა რა. თქვენ ვინ გასწავლოთ ეს ყველაფერი? ეს ვინ მასწავლეს, ვისწავლე, ესე რა, ოჯახში სულ კეთდებოდა რა, ბაბუაჩებიდან მოყოლებული სულ კეთდებოდა და ესე. ოჯახური ნუ ეს უყურ კი თხიანობაში ორი კვირა გამოდის უხეშად რო ვთქვა. აი უნდა ჩამოვიდო. მაცადეთ იქან ნუ ჩქაროთ მე რაჭველი ვარ და მას მე გურული ვარ. მე ნახევრად გურული ვარ და გურული და რაჭველი ერთად საშინელება არის. საშინელება. აი ეს არის ისა რაჭველი გურული და აი გაუმო ხო და ეს ეგრევა მოდი მე. ერთი დღე რაჭველია, მეორე დღე გურულია. ხო ეგრე ვარ მესკო ყველაფერი გუშინ მინდა. ხო მე ეგრე. ყველაფერი უნდა ვიცი. ეს გუშინ ხო მინდა, მაგრამ იცი კიდე რა არის? ესე იგი მგონია რომ უთხარი, ნუ სხვა შორის მე მივხვდი რომ მეუღლე მითხრა რომ შენო გონია რომ გითხარიო. ანუ რაღაც გავიფიქრე, თქვი მეგონია და უკვე გაკეთებული უნდა იყოს ესე. და არ გაქნათ. ნათქვამის არ მაქვს, იმიტომ ერთიორჯერ დავრწმუნდი. რაჭველი მხარი, თორე გურული რო იყოს სუფთა, ნათქვამის გექნებოდა და გაკეთებულიც. შეიძლება ეგრე. გულები ეგრე ვარ, სწრაფები ვარ. ოკეი, ჯერ კიდევ ორი კვირა ვდევართ მარილიან მდგომარეობაში. ორი კვირა დევს მოკლედ მარილიანში ეს წნილება ესე რო ვთქვათ რა მე სწორი და არა პირიქით მოფერება უყურს გიждდება. აუ ეს რა არის? ეგ არის ეს ძროხა ყავს ახლა. დაახლოებით რა ვიცი. როზომის ხარ შილო? აბა. გამარჯობა. მე ძალიან მეშინია. ესე იგი გამორიცხულია რამე რო ჩაიდინოს პირიქით მოფერებაზე გიждდება. ბუბუ. ლავ. ყველას ეშინია შენი შესრულება. ორი კვირა მოკლედ ესე დევს ერთი კვირა ერთ მხარეზე, მეორე კვირა მეორე მხარეზე. ამის შემდეგ ჩამოვკიდებთ. სამი დღე, დაახლოებით 2 დღე, 3 დღე ან 4 დღე. შევხედავთ რომ ეს ყველაფერი უნდა ჩამოწრდეს, ჩამოვიდეს წყალი და გამოშრეს იმის გარეშე, ცეცხლის გარეშე. ხო. ეხლა ახალი მეთოდია, რომელიც მე უკვე შარშანას გავაკეთე და გავამართლა და წელსაც გავაკეთე. რა მოკლედ ამას რომ მარილის შემდეგ ამ 2 კვირის მერე რომ ჩავავკიდებ რეცხავ წყლით. ამ 2 კვირაში რაც
უნდა შეირგოს ერთი სიტყვით რო ვთქვათ მარილი ის მიღებული აქვს მიიღებს ზედმეტი მე ეს უხეშად ხოხტები გარედან არ აქვს და უფრო კარგ ფერს იღებს იბრაწება და ის მარილი არაფერს აღარ უკეთებს პირიქით თუ დაუშავებს იმიტომ რომ გარედან ხორჩება მარილები მე რო შეიბოლა ის მარილი ჩამოიყარა შინ დარჩა თეთრი მოკლედ არაფერს არ გავრეცხე შარშან გაამართლა წელსაც იგივე გავაკეთე და რამდენი ხანი მე ესე იგი 2 კვირა ჩემო კარგო კვამლი არა ცეცხლიანთი ეხლა ნაკლები შედარებით ნაკლები ცეცხლია იმიტომ რომ გადაგვიღო რა მაგრამ ეს ზომიერი არის ეხლა უკვე თავიდან ცოტა მეტი ცეცხლი უნდა და ეხლა ამ ეტაპზე უკვე 10 დღე არ არის რა 8 დღეა თუ რაღაც შემოგედებულია და თავიდან 2 კვირა უნდა ცეცხლი რა ეხლა ის კი არა რომ მოიხარშოს ჩამოგედებულია ცეცხლი უნდა და შემდეგ უნდა კვამლი რა მე გააჩნია ამინდებს თუ ნესტიანი ამინდია დავუთე მე ერთი 20 დღეს მე აღარ უნდა პრინციპში შენ თვითონ შეხედა რა 20 დღეში იდეაში მზადაა 20 დღეში მზად არის რა გააჩნია როგორ მიაწოდებ ცეცხლს და კვამლს ცეცხლს და მე იწყება თუ იწყება გვაჭამელორი ხო ნუ მე ხანჯგარა უნდა აუცილებლად ლობიანიც მიდის ჩემთვის მჭადი უფრო მიდის შრალად აღარ გამოცხარი ძვირფასო რაჭველებო, ვინც გვიყურებთ, თქვენ გაგიმარჯოთ. ხასიათზეც მოგვიყვანეთ, გამობედნიერეთ. ამდენი მხიარული, ენამოსწრებული, ლაღი და თავისუფალი ადამიანი ცხოვრობს აქ. თქვენ გაგიმარჯოთ რაჭველებო. ზღაპარში რა ბედნიერი ვარ. აი არაფერი არ გინდა ბედნიერებისთვის და კარგი გამოცინებისთვის უბრალოდ ქალაქს უნდა გაცდე. აბა მანახე, მომიყევი ხვანჭკარაზე. მოგიყვებით ახლა. პატარა მარანია რაღაცა ძველი მარანია ეს ოღონდ. ეს აქაურობა ალბათ ჩემი მშობლების იყო, ხო? მე ვარ მერვე თაობა, ვინც აქ ცხოვრობს. მერვე თაობა. ხო, ნუ სამი ბიჭოს ისენ უკვე მეცხრე თაობა გამოდის. მეცხრე თაობა. გესმით? მიწა. მე ვარ მერვე თაობა. მერვე თაობა. ეს მარანი რამდენი წლის იქნება? ეს არის 150 წლის, როგორც ბაბაჩემ მითხრა. კი. ეგა. კი ბატონო. აი მაგათ ამ ვაზების დარგვა, ეხლა მე ვარ 56 წლისა ვარ მე. ამას ხო უყურეთ ამ ფორმას. ბავშვი რო ვიყავი, ნუ ამ სისხლო მახსოვს და ეხლა რავი 100 წლის ალბათ იქნება ყველა ვარიანტში რა. ბაბაჩემის არგულია რა. ბაბაჩემის. ძირითადად ოჯახის წევრები უძღვებით ამას. ეხლა შენ შულებს ეს რო არ ქონდეს, ალბათ თბილისში წავიდოდნენ ხო საცხოვრებლად. არა, ერთი უფრო შორს წავიდა ამერიკაში უფროსი მაგრამ. აი ეგ ახლა იქ შეიძლება. აი განათლებას მიიღებს და დაბრუნდება. ხო, კი, მეგონობის გამოვიდა კი ბატონო, ხო, მაგის გამოვიდასული ხო და. არ ენატრება აქაურობა. ესე იგი საერთოდ არ კონტაქტი არ გამოდის ჩემი და რატო გეუბნებით თქო რატო დამამთავრებინე წავიდა და დაიკარგა არა რატო გეუბნებით თქო ანუ იმდენად ენატრება მეგონა და რა ფეხი ანუ ისიც არ უნდა რომ დაინახოს რა არ და აი ეხლა შეგეტყვი რომ გურული იყავ ნამდვილი არ დამამთავრებინე აბა მერაბ დვალიშვილის თამაში იყო რამოდენიმე საათის წინ და გამარჯვებით დასრულდა მაგაზე საუბრობთ რა მაგარი ბიჭი არის ვადღერძელოთ ხო იმიტომ დილით და მაგარ ხასიათზე დამაყენებ და დილის 9-ზე არ იყო რა პრინციპში რა 7 საათიდან ხო ველოდებოდი და 9-ზე დაიწყო ნუ მოკლედ და კარგია დილიდან რომ კარგ განწყობაზე რა ქვია დადგები თან ნათლიღება არის მე ესეთი კარგი ხალხი მომბზანდით და კარგად რაც იზღება კარგად გრძელდება და მთავრდება და კარგია მოკლედ ოქროს ბიჭი არის რა ნუ ფაქტობრივად კი არ მაგეთქვა უნდა დისახ რა უნდა თქვა რა უნდა ჩამეწერა? უწერაში რომ მივიდიოთ, ეგ უნდა მეთქვა? თუ დასრულებ. აბა მე რაშუაში ვარ. მე მგონი ვასრულებთ აქ და ჩვენ უწერაში მივიდიოთ მჟავა წყლებზე. მე რომ თვალის ახლა გიძებო. იყოს ეგ არქივში ვაის რა ის ადგამოადგენ. არა, უნდა მოგცეს ინტერვიუ, ფანები ვართ მე. აუ, აქით თუ იქნებით შემოია, როგორ გიპოვნონ? თუ არ გიპოვნონ, თუ არ გინდა რომ გიპოვნონ. რატომაც არა, რატომ არ მინდა? დიოს მარანი რა. დიოს მარანში ძალიან კაი ხონჭკარა.
არ მომეკიდა. მართლა ბო. დიოსმანანი რატო ქვია, იცი? დიომიდამ ქვია რა ისე ხო და ბაბუაჩემ საქმე. აბა დევიო. ნუ დევი ხო იცი საქართველოში ხო იცი 10 სახელი აქვს რა ხო და. მეც სამსახელიანი ვარ არა. ხო და ნუ მოკლედ დიომიდე მე რატო დამარქვეს ვიცი დიომიდე, იმიტომ ბაბუაჩემ შერქვა და იმას რატო დაარქვეს არ ვიცი ბერძნული სახელი. უწერაში არის ძალიან ბევრი მჟავე წყლები. მე საერთოდ ამ წყლების მოყვარული დიდად არა. მჟავე წყალი კარგი ისაა, რა ქვია, სხვა შორის რაჭულად არის მჟავე წყალი, ისე მინერალური წყალი ქვია ხო. მინერალური წყალი. ხო, მაგრამ მჟავე წყალია კარგი, რაჭულად მჟავე წყალი. ეგ წყლები რა შვება მე ვერ გავიგე. აი მე ვიცი რასაც შვება, მაგალითად ერთს ეძახიან შავ წყალას. ხო აი რომელიც მე ჩემზე ხო აი ცოტა გემორა გოგირკი ენაცვალე. ისე იგი ატანა არ მქონა მაგ წყლის ნუ რაღაც პრობლემი მქონა მე ნუ ღვიძლის ნაყოლის რაღაცებს და მოკლედ ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა რომ აუცილებლად თუ დალიევა 2 წელიწადი ვსვავდი თან დიეტაზე ვიყავი და მე პირადად გეუბნები რომ ისეთი შედეგი ამოიღო რომ არ ვიცი ვერ გეტყვი და თავარს გეტყვი ახლა თავიდან ნუ მანქანით რო გავივლიდი სუნთქვას ვიკრავდი ისე არ მიყვარდა ეგ სუნი და გემო და ნუ როგორ გემრიელად ყველაფერს გემოსები გემოზე ნახეუნები. კარგი, და ეგეთი ჯადოსნური მჟავე წყლები არის. ნუ და დავაგებინოთ. მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ რომ მობრძანეთ და გაიხარეთ. მოგდა ძალიან მაგარი იყოს. ლორი, ლობიანი, ღვინო, მჟავე, ჭადი, ყველი, მეტი რა გიქდა. წავედი. ასე და თან. ჯერსით გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. ნახეთ რა სილამაზეს გაჩვენებთ. მაგრა გაგვიმართლა. თოს, მაგრამ აი წარმოუდგენლად. ეს ხიდი, რომელიც სხვათა შორის თუ გამოვყვებით, მიხვდებით, რომ არსად არ მიდის. აი ხიდი მიდის და ლოგიკურად უნდა გადახვიდე სხვა მხარეს, ხო? უნდა იყოს მეორე მხარე, სადაც გადახვა. მაგრამ ჩვენ რაჭაში ვართ და აქ კედელია. რა მაგარი ხალხი არის. ხიდი, რომელიც არსად არ მიდის, მაგრამ სინამდვილეში არის შექმნილი იმისთვის, რომ ქვემო რაჭა და ზემო რაჭა ერთმანეთისგან გაიმიჯნოს. ეს ქართველებს გჩვევია. ზემო რაჭველები ამბობენ, რომ სწორედ ამ ხიდის შემდეგ იწყება ნამდვილი რაჭა. ნუ მე ვამბობ სხვის ნათქვამს. მე არ გამიბრაზდეთ. შიდა კონფლიქტები ერთმანეთში გაარკვიეთ და რაც უფრო მეტ კომენტარს მოიწერებით, ზემო რაჭველებო და ქვემო რაჭველებო, ჩვენთვის მით უკეთესი იქნება. ხო, ზოგისთვის რაჭა იწყება შაორის ხიდიდან და ზოგისთვის რაჭა იწყება აქედან. რაჭა მიყვარს. არა, ზღაპარია, სად ვართ? ნინუც. აუ, მიხვდი რატომ მიყვარს ესე ძალიან რაჭა? კი. ქუდი როგორ ამაგ? არ მიხდება ეს ქუდი. წავედით ახლა უწერაში. მჟავე წყლები უნდა გაგასინჯო. ჩემს უკან არის სინაგოგა, რომელიც მდებარეობს ონში. დაახლოებით 1895 წელს აშენდა და გამარჯობა. გამარჯობა. სინაგოგაზე ვყვებით. და რაც თავარია, ყველაზე საინტერესო ნაწილი ისტორიის ისაა, როდესაც გასაბჭოება მოხდა საქართველოსი, მაშინ გადაწყვიტეს კომუნისტებმა სინაგოგის დანგრევა. თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა შეეწინააღმდეგა. და რა გააკეთა, იცი, წრე დაარტყეს და არ შეუშვეს არავინ იმისთვის, რომ გადაერჩინათ ქალებმა და ბავშვებმა. ღმერთო რა სილამაზე არის. ძალიან ბევრი მნახეველი ჩამოდის სპეციალურად იმისთვის, რომ ეს სინაგოგა ნახოსა და დაახლოებით 3 ოჯახი დარჩაო იმ დროიდან ებრაელებიო, ისინიც ნაწილი თბილისში ცხოვრობს და დანარჩენები კი ვიცით 90-იანებში ისრაელში. თითქმის ყველა პირველი ნაწილი, როდესაც 70-იანები იყო და მერე უკვე როდესაც საზღვრები გაიხსნა, მერე თითქმის ყველამ დატოვა საქართველო. ჩვენ კი დაგვჩვა ეს ულამაზესი სინაგოგა და ძალიან მაგარი ისტორია, როგორ გადაარჩინეს ქალებმა და ბავშვებმა სინაგოგა ონში.
ეხ ჩამოვედით უწერაში ვართ ხო მარიშკა მიცის სადაც ვარ მე აქ ერთხელ ვარ გადაღებაზე ნამყოფი და ვაფშე არ მახსოვს არც სახელი და არც გვარი ვიჯექი აგერ მანქანას ჩემთვის გოგოებს უთხარი რომ დაგელოდებით მეთქი აგერ გიო ყავს თან უია GM-ის ტურისი გიდიხარ ბიჭო კაროჩ ყველაფრის გიდი არის მაშველია თამსვლელია ყინვარწვერზე ჩემზე მეჯერ კი არა და თქვენზე მეჯერ ფისი აქვს გაკეთებული მწვერვალზე გეუბნებთ თუ დავსვალდებით ხო არ მინდა მთაზე წამოსვლა თქო კი არა და ამ წყაროზე წამოსვლა თქო თქვენ გადით თქო და აუ არ წამოხვალ მოიროჟა ეგრევე ყველა რა და ეხლა მინდა არ მინდა აი ეს ჯინსებით უნდა ვიარო ტყეში და არ მინდა და ძალით უნდა ვიარო ეხლა ჩვენ მივდივართ გვერითას მჟავე წყალზე აქედან ზემოთ არის შავწყალა ბატონმა დევიმ რო გითხრა ეგ შავწყალა ძალიან მაგარი სამკურნალო თვისებები რო აქვს ოღონდ ლაყე კვერცხის გემო აქვს და გზაზევე არის და მარტივად მიხვალთ და მარტივად განიკურნებით და ჩვენ ავირჩიეთ რთული გზა ბოთლი წამოვიღოთ ეგ არ დაგვავიწყდეს მე ეს წყალი მიყვარს ყველაზე გემრიელია ჩემთვის გვერითა ქვია და აი ამ ხიდით უნდა გადახვიდე რაღაცა ცოტა ისეთი ექსტრემალური ბილიკია და ნიკა იძახდა გზაში რომ მან დასულას რა უნდა და რაღაცაები და ბოლოს მე დავრჩები მანქანაში ანუ ეგრევე გავწირა რა სამივე მიდით თქვენო რა თუ დაგისრიალდებათ ფეხი დაგისრიალდებათ ერთი საათი დაგვაცდიდა ეხლა თუ არ გამოშვდებოდით წამოვიდა და სხვა გზა არ ექნებოდა და ეგრეა რა გაჭირობაში მიატოვებს ადამიანს ანუ ეხლა ხათრით უნდა ვიარო აი იარე მე ხათრით მეზარება ის სად არის ტელეფონზე ბაზრობს კაი ეხლა შენ თქვი გზებზე რა არ ვიცი გზები ორი გზა არის ორი გზა არის ოღონდ ზამთარში ცოტა საშიშია საჩხერის გზა მაგრამ ძალიან მოკლეა და ზაფხულში რაჭაში რო 3 საათნახევარში ჩამოხვალ უკვე ძალიან მაგარი ამბავია და მეორე გზა არის ისეთი მამაპაპური ყველა რო დადის და მთელი ცხოვრება რომ აქედან დადის ყველა რაჭაში შავიდან მოდის ეს მართლა შავიდან მეთქი შაორიდან კი მოდის განმოსულია შაორიდან არის მეორე გზა ანუ თერჯოლა ტყიბული შაორი ამბროლაური და ეგრე ამოდიხარ წავედით და წადით მოდი არ მოდიხარ მოდის წავედით არ მინდა წამოსვლა და რატო უნდა წამოვიდე ანუ მინდა ორი წელი ჭინჭლი ბავშვი შიშარაა და მე და მარიშკას უფრო მეტად არ გვეშინე წამოდი მარიშკა ჩვენ ხო გამჩენი არ გვასვენებს და ამამინჩი ვინადის ამ გზაზე არ ვიცი ჩვენ გარდა ნიკა აღარ წამოვიდა მართლა კი და რატომ მოვწყდი? ხაი ძახდა ნიკა. ბიჭო, ასვლა მესმის, მაგრამ აქედან ჩამოსვლა საინტერესო იქნება. აქ მიწა ჩამოიშალა. ნინუცა ყვალავს გზას. მარიშკა არის პანიკა. ჩაპანიკებული არის. თხილა ზემოდან. ჰა? მე და გიო ველოდებით როდის გავყვალავენ გზას ჩვენი გოგოები. მე ძალით წავმიყვანეს. ამიტომ თვითონ რაც უნდა ისქნა. მარიშკა ვარდება, თხილად ღმერთო. რა ექსტრიმია. რამ სიღრმეზე ჩავარდებოდა აქ და რომ ჩავარდებოდა. მარიშკა არაფერი არ მოუდოდა, მაგრამ იგულავებდა. რა მოგივიდა? ფეხქვეშ მიწა გამომეცა. ნიკა მეჩხუბება, ჩმორინ უხარო და მოგივიდაო და რავი შეიძლება. მჟავა წყალთან მოვედით. თუმცა ბოთლის წამოღება დაგვავიწყდა. როგორ უნდა დავუყოთ?
ლოგიკას წასვლა აღარ უნდა რაჭიდან და მაგიტო იქცევა ესე. ძალიან შემიყვარდა, აქამდე არ მიყვარდა მართლა. და მადლობა უნდა უთხრა ვალერის. დედას ვიცარ ვალერი, ჯიგარი ხარ. მაგ ადამიანს რო არ დაიძალებინე, ბიჭო რაჭაში რო წახვალ შენ სოფელში ადიო. დიდი ხანია მეუბნებოდა და სულ აი ეხლა არა მეერე და რაღაცები და ეხლა რო გადავწყვიტეთ პირველი ეგ გამახსენდა და კიდე კაი. იმიტომ რომ ძალიან მაგარი ხალხი გავიცანით, მაგარი სოფელი ვნახეთ და საერთოდ რაჭა ჩვენთვის არის მე რამდენი აქ ყოფნა აღარ მახსოვს, მაგრამ ესე რაჭა არ მიგრძნია რაჭოლებთან ერთად რა. მთელი მუღამი აქ ყოფილა რაჭაში რაჭოლები რა. და არა მარტო ბუნება, რა თქმა უნდა, ბუნებაც მაგარია, მაგრამ ადამიანები ქმნიან ამ იმას, რა ქვია, ხასიათს, გარემოს და ასე შემდეგ რა. всё. ნინო. ნახვამდის, კარგად იყავით. მაშკას რაჭველობამ გვაიძულა რა აქ წამოსულიყავი. არა, შეგვაყარა. მე რაჭველი არ ვარ. რამაზი ხედი გქანახე? მაგრამ ბევრ რაჭველზე მეტად მიყვარს რაჭა. ეს ამას ეხებოდა. მეც მიყვარს, просто არ ვიცნობ რაჭას ესე ახლოს და რა. ხო გაიცანი და ხო შეგიყვარდა. რაც გავიცანი იმასთან შედარებით ყველაზე ძალიან ეხლა შემიყვარდა რაჭა. და ძალიან დიდი იმეც ვიტყოდ, რომ ზაფხულში ხამოვალ, ჩემ წინაპრების ადგილსაც მოვინახულებ და გავიცნობ არ ხალხს. დრონის კადრიც გემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩვენი არხი. ძალიან გჭირდება თქვენი მხარდაჭერა. დრონი აფრინდება ეხლა და თუ კაი კადრი გამოვა, ამით დაგემშვიდობებით. ეგრევე სახეში რომ კაცმეტელი ლიზა ნორმალური ხარ იცი აი ეგრე კენონია ნიკარაკენი ნორმალური ხარ ლიზაში ჩამიტენე თოვლი არ ჩავა არ ჩავა კიდევ ერთი წელი იმუშავე ბუფასოდ ალგაუნდარია შენ თვითონ გაუშვ ეგრე არა მოდის რა გინდა რა უქენი აი სუფთა რა გინდა რა მოხდა დამარცხდი ეს იყოს ბოლო